თბილისში ვაშლი ჯურის დასახლებაში გოძიაშვილის მეორე შესახვევი ნომერ 17-ში მდებარე ყოფილი ნავთობ გეოფიზიკის ინსტიტუტის დამწვარ შენობაში, რომელიც იმ დროს სახელმწიფოს კუთვნილება იყო, ახლა კი საკუთრების უფლებით ეკუთვნის ამხანაგობა ვაშლი ჯვარი 2012-ის 22 წელს შესახლდნენ და უკვე ათეული წლებია რა ცხოვრობენ სოციალურად დაუცველი და იძულებით გადაადგილებული პირები. მოგესალმებით. მე ვარ ცხინვალიდან იძულებით გადაადგილებული პირი გივი ელბაკიძე. ამავე დროს აღნიშნავ, რომ ვარ ორჯერდევნილი. მინდა ერთი რამე აღნიშნო, რომ აი ამ აღნიშნული სამარცე ცხოვრობ უკვე 12 წელია. აქრო შემოვედი თავიდან. ეხლა ზუსტად არ მაქვს ასლი, მაგრამ ვიცი, რომ ნამდვილად არსებობდა შევანაძის გამოცემული ბრძანებულება, რის საფუძველზეც დევნილებს ჰქონდათ უფლება შესულიყვნენ ისეთ დაწესებულებებში, რომლებიც ირიცხებოდნენ მთავრობის ბალანსზე, რა. სწორედ აი ამ მიზნით შემოვედით ამ შენობაში, იმ იმედით, დიდი იმედით, რომ ეს იყო მთავრობის ბალანსზე არსებული შენობა, რომელიც ნამდვილად იყო იმ პერიოდში, 2000-2001 წლებში. რის შემდეგაც მოხდა ჩვენი კომპენსაცია 10000 ამერიკული დოლარით, მაგრამ ესეც აღსანიშნავია, რომ ესეც არ მოხდა იმ დონეზე, იმიტომ რომ ჩვენ ორჯერ გქონდა დაკარგული ყველაფერი და ვართ ხუთშვილიანი ოჯახი, რა. აგარ მოგეხსენებათ, რომ 10000 ამერიკული დოლარით ძნელია, რომ ესეთი დიდი ოჯახის პრობლემა მოაგვარო. ანუ ფაქტიურად ეს თანხა გამოვიტანე და ეს ბინა გავაკეთე იმ თანხებით. იმიტომ გავაკეთე, რომ აქვს ცხოვრობ ელემენტარულად, ყავს დედა, მეუღლე და ორი არასრულწლოვანი შვილი. გასულ წელს ირკვევა რა, თურმე რომ ეს შენობა არ არის ჩვენი და გამოჩნდა ვიღაცა 22 ოჯახი, რომელიც გვედავება თურმე და რომელიც აცხადებს, რომ ეს ფართი არის მაგათ საკუთრება. სრული პასუხის გვერდით ვაცხადებ, რომ მე ზუსტად მახსოვს ის პერიოდი, როცა ბატონი ზურაბ ჭიაბერაშვილი მოვიდა ქალაქში, მერე დაინიშნა. იმ პერიოდში ის ამოვიდა, გაეცნო ამ სიტუაციას და რო ნახა ეს გაჭირებული ხალხის მდგომარეობა, ვინ არიან, როგორ ავართ, ცხოვრობთ 10-მდე დევნილი, ცხოვრობთ 12-14 სოციალურად დაუცველი, ასევე ცხოვრობს რამოდენიმე 7 თუ 8 ოჯახი კოოპერატიული გარიგების ხერფლი მაშტელი მთავრობის დროს და რო ნახა ზურა ჭიაბერაშვილმა ეს ყველაფერი, მაშინ დადგენილება გამოიტანა ჩვენ და სასიკეთოდ. ანუ თქვა, რომ ეს ხალხი ნამდვილად ცოდოა, ნამდვილად ეკუთვნით ეს პარტი, რომელიც იყო თავრობის საკუთრება, კიდევ ერთხელ აღნიშნავ, სახელმწიფო ბალანსზე აღნიშნული, ნუ იმ პერიოდშიც ასე იყო. რის შემდეგაც მოხდა მერე შეცვლა, წავიდა ბატონი ზურა ჭიაბერაშვილი, მოვიდა გიგი უგულავა, რომელმაც ასევე გაეცნო ჩვენ მდგომარეობას და პირველი წელი საფუძველზე განაცხადა, რომ ჩვენ მართლა გვეკუთვნის ეს პარტი და ანუ არანაირი გამოსახლება, ჩვენი გამოსახლება, გასახლება აქედან არის არაკანონიერი. რატომღაც უცხო ვითარებაში შეიცვალა ეს ვითარება და რამდენიმე გარკვეული პერიოდის მერე თურმე აღმოჩნდა, რომ გიგი უგულავა, ანუ ის წერილი არასაფუძვლიანად ხუნია დაწერილი, გამოვითხოვა უკან თავისი აღნიშნული წერილი და მე შემდეგ აღმოჩნდა თურმე ის, რომ თურმე ეს ვინც გვედავება ეს 22 ოჯახი, თურმე იმათი კუთვნია უფრო ვიდრე ჩვენი რა. 1996 წელს საქნევთობის ყოფილი დირექტორის მოადგილის გურამ სანაძის მიერ შეტანილი სასამართლო განცხადების საფუძველზე აღიძრა საქმე აღნიშნულ ფარჩი მცხოვრებ 200-მდე პირის წინააღმდეგ, რომლებიც სანაძის განცხადებით უკანონოდ იყვნენ დაუფლებულები ამხანაგობის წევრთა საკუთრებას. გურამ სანაძემ კორპუსის მოსახლეობას მას შემდეგ უჩივლა, რაც იქ შესულმა ოჯახებმა ითხოვეს საცხოვრებელი ფართის მათთვის დაკანონება. დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, შემექნეს მოტივაცია იმისა, რომ გამოსულიყავის საჭიროდ 5 მილიონი ადამიანის წინაშე და ყველასათვის გამეცნო ჩემი ოჯახის ვითარება. მე ვარ მსხვერპლი შევარნაძის ყოფითი ცხოვრებისა და სააკაშვილის გარდამავალი პერიოდის. ვარ თბილისელი, ცხოვრობდი ნაძალადევის რაიონში. იქ მქონდა სახლი, ოჯახი და ბიჭებმა დაიწყეს რაღაც მცირე ბიზნესი, დაედო თვალები და იძულებული შევქენით გაგვეყიდა ბინა. შემდეგ სააკაშვილის პერიოდში გაძვირდა ბინები და დავრჩი ხიაცის ქვეშ. ჩემი დარჩენილ თანხით კირაოც ვერ შევიძინე. ამიტომ იძულებული შევიქენი შემოსულიყავი ამ ჯოჯოხეთში, სადაც გვა ყოველგვარი გაუსაზელსი პირობები, აქ არც ერთი კედელი არ იყო შვილო. კედელი არ იყო, ფაქტურად ფანჯარაზე ხო ზედმეტია საუბარი. ვინ შემოვედით, ყველამ ავაშენეთ ეს კედლები, გავაკეთეთ ფანჯრები და შეძლების დაგვარათ ამ გაუსაზელს პირობებში ვართ. ეხლა გავიდა ამდენი წელი, ვცხოვრობთ, გვაქვს იმედი, რომ დაგვეხმარებიან. მე თავად შევხვდი გიგი უგულავას, რომელიც ბრძანდებოდა ვაშლი ჯურის ხიდის გახსნაზე. იქ ერთ-ერთი შეხვდი და შემიძლია ვთქვა, რომ მადლიერების გრძნობით გავიხსენო ეს პერიოდი. გიგი უგულავამ დაუძახა მაშინე
ვაკე საბურთალოს გამგეობის თავმჯდომარის მოადგილეს, გვარი მგონი დოლიძე იყო თუ არ მახსოვს კარგად, და უბრძანა რომ გაყევი ამ ქალბატონს და შეამოწმე არამარტო ამის მთელი ბინის კორპუსის ყოფითი პირობები. წამოყვა ეს ვაკე ეს პიროვნება და ათვალიერა ჩვენი ეს გაუსაზრდელი პირობები და აღშფოთებული დარჩა ამ ხნის ბიჭი ვარ და ჯერმე ასეთი პირობები არ მინახიაო. გიგი მთან უთხრა რომ ამაღამ თათბირზე მომახსენეო. ღამე მართლაც მოახსენა თათბირზე და მირეკავს ეს ბიჭუნა რომ ქალბატონო მე ეხლა თათბირზე ვარ და გიგი აღშფოთებული არის თქვა რომ ყოველნაირად დავეხმარები მათო. მართლაც გაგვიწია თანადგომა, ჩატარდა სასამართლო, გიგიმ გამოგზავნა მერიის იურდული სამსახურის ორი წარმომადგენელი, ადვოკატის თუ ადამიანის სახით იყო ვერ გეტყვით, რომ ყოველნაირად დაიცავით ამ ბინაში მცხოვრები ხალხის უფლებებიო. გამოვიდა სასამართლო და განაცხადა, რომ აი ამ ბინის ვითომ და მეპატრონე, რომელიც ყალბის საბუთებით არის შემდგარი, ბატონი გურამ სანაძე გარდაიცვალაო. სასამართლო გადაიდო და მის ვაჟს, მგონი გიორგი ქვია, გიორგი სვანაძე, ვიდრე არ აღიდგენსო მეურვეობასო, მანამ სასამართლო არ შედგებაო. გავიდა დრო, გავიდა წლები, ჩვენ და მე ვკურირებდი პირადად ამ საქმეს, რომელი ინსტანციას არ მივაკითხე, სუბლიენთანაც ვიყავი, დაგიდგებით მხარში, ყოველნაირად, მეტყვი, აქ შვილო იმდენი სოციალური დაუცველია, იმდენი დევნილია, ადგილობრივი განადგურებული თბილისელებიც არიან, რომლებიც დარჩენ ღია ციცქვეშ ჩემსავით, ხო და რა ვქნათ, საწავსულიყავით. ეხლა დადგა სიტუაცია, რომ გასახლებენო. აი ყალბის საბუთებით მე ვიცი რომ 22-მა ოჯახმა შეისყიდა, არის ამის მაკომპრომიტებელი საბუთები და ამიტომ ვითხოვთ, აი ვთხოვთ ყველას, განგაშიც არის შემოვკრავთ ყველა, არცეთი არ დავჭებით ღია ცისქვეშ, მე რომ არ მქონდა ღამის გასატევი, იმიტომ რაგე ამდენი წელია სამი შვილით. არანაკლები ბიჭები მყავს, ხო გიგის უთხარმე შენსავით 2 მეტრიანი განათლებული ბიჭები, მაგრამ პატრონი უმარაყავთ არ არიან შენაერთ თანამდებობაზე მეთქი. ვართ ასე, ეხლა ვითხოვთ დაგვეხმაროთ, თორემ ჩვენ ან აქ დავიხოცებით. თორემ ჩვენ არც არ ვართ გამსვლელი. აი ამ ნანგრევებს, რომელსაც თქვენ ხედავთ, გვედავებიან საბურთალოზე, ბაკეში, წერეთელზე მაცხოვრებლები, საუკეთესო ადგილას მაცხოვრებელი ხალხი. აი ამ გაუბედურ შენობას რო ვიღაცა შემოგედავება და მილიონებს რო მოგთხოვენ. აი რანაირად უნდა ვიყოთ, მთელი ცხოვრება წვალებით მოვდივართ. აი რამდენი წელი აქ ცხოვრობთ, შემოსულები ვართ დამწვარში, გაუბედურებულში, რომელიც ჩვენ სურათები გვაქვს, მაგრამ ძველ სურათებს თავი განებებ ახალი. აი მე აქ ვერაფერი შეუმატე უსახსრობის გამო. მუშაობ ეხლა შაბათკვირას. შაბათკვირის ნამუშევარით, რაც გინდა დიდი ხელფასი გონდეს, რა უნდა გააკეთო. ვერაფერს ვერ ვაკეთებთ. აი ორი პატარა ბავშვით მედავება ვიღაცა მილიონერი, ვიღაცა სანაძე, თავისი თანამშრომლებით ამდენი წლის მაცხოვრებელს, როცა მაგას სახლიც აქვს, კარიც აქვს და ყველაფერიც აქვს. საჩივრის შემდეგ სადაო შენობაში მცხოვრებმა ერთ-ერთმა ქალბატონმა ზემოთ აღნიშნული პრობლემის თაობაზე საქართველოს ტოლვილთა და განსახლების სამინისტროს მიაკითხა. იმ დროს მინისტრი ვალერი ვაშაკიძე გახლდათ. ამ ქალბატონის თქმით, ვაშაკიძის სტრუქტურამ დაადასტურა, რომ საცხოვრებელი იმ პერიოდში არავის საკუთრებას არ წარმოადგენდა. ვაშაკიძის ბრძანებით მაშინ ეს ხალხი არ გამოასახლეს, რადგან გურამ სანაძეს არ გააჩნდა საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტაცია. ასევე ვაშაკიძის მიერ იქნა მოძიებული დოკუმენტი საქნავთობის ყოფილი დირექტორის თევზაძის ხელმოწერით, სადაც ამ უკანასკნელმა აღნიშნული შენობა გადასცა სახელმწიფოს იმ მოტივით, რომ მას არ გააჩნდა ობიექტის შენახვის შესაბამისი სახსრები. როდესაც ჩვენ სოხუმიდან გადმოვედით დევნილებად, ვიყავით ძალიან გაუსაზრდელ პირობებში. ჩვენ შემოვედით შევარდნაძეს ბრძანებულების დროს. შევარდნაძე ბრძანა ის სახელმწიფო სტრუქტურები, რომლებიც არ ფუნქციონირებს, გთხოვთ შეუშვათ დევნილები, რომ არ დაგვეხოცონ შიმშილი და სიცივით. ამავე დროს მაშინ მე ვიყავი აქ ვაშლიჯვარში, ვნახე ეს შენობა გაძარცული, გაუბედურებული, არც კარი, არც ფანჯარა, არაფერი და მე და ჩემი მეუღლე შემოვედით საცხოვრებლად. დავიკავეთ ის ფართი. შემდეგ მე მივაკითხე დევნილთა სამინისტროს და მან მომთხოვა საბუთი, როგორც რომ ვაშლიჯვარში ფუნქციონირებდა ეს კორპუსი. მივედი დევნილთა სამაში ვაშლიჯვრის სამაშინ ერქვა სახმართველობა. სახმართველობიდან მივიტანე ცნობა, რომ როგორც ეს კორპუსი იყო ვაშლიჯვარში. და შევედით და გამიკეთეს საბუთი მიწერილობა გოძიაშვილის მეორე შესახვევი ნომერ 17-ში, როგორც ახლა ამჟამად ვცხოვრობ. ეს იყო 93 წელს. მის მერე ჩვენ ვცხოვრობდით კაი ხანს, დიდ ხანს და 99-ში, უბრალოდ 96-ში საქნავთობის ყოფილმა დირექტორმა, არმა მისმა მოადგილემ გურამ სანაძემ
დაიწყო ჩვენს მიმართ ჩივილი, რადგან ჩვენმა მოსახლეობამ მიმართა ამ კორპუსის დაკანონებასთან დაკავშირებით. მის მერე აღზრა საჩივარი გურამ სანაძემ და დაიწყო ჩივილი, რომ თითქოს და მას ეკუთვნოდა ეს კორპუსი. ამ შემთხვევაში მე მივაკითხე დევნილთა სამინისტროს, მაშინ იყო ჩვენი მინისტრი ვაშაკიძე, რომელმაც გამოიძია ეს კორპუსი, რომ ეს კორპუსი საერთოდ არ იყო, არავისი არ დაწერილი და ვაშაკიძის ბრძანებულების მიხედვით გურამმა მე ვერ გამომასახლა, იმიტომ რომ არ ჰქონდა არავითარი კანონიერი საბუთი ბატონ გურამს, რომ ეს კორპუსი იყო მისი. პირადად თვითონ დირექტორის თევზაძის ხელმოწერით იყო ეს გადაცემული სახელმწიფოზე. ვერ ვაბალანსებ, არა მაქვს არანაირი საშუალება და მე ამ კორპუსის ვერ ვეპატრონები და გადავეცი სახელმწიფო საკუთრებას. ეს საბუთი მოიძია ვაშაკიძემ. როდესაც მე ეს წერილი წარუდგინე გურამ სანაძეს, მან მე მითხრა, თქვენ მე არ გეხებით, როგორც დევნილები, როგორც მიწერილები. დანარჩენები უნდა გამოვასახლო. ყოფილმა თბილისის მერმა ზურაბ ჭიაბერაშვილმაც დაადასტურა, რომ აღნიშნული შენობიდან ეს ოჯახები არ უნდა გამოესახლებინათ. ჭიაბერაშვილის შემდეგ არჩეულმა თბილისის მერმა გიგი უგულავამაც ჭიაბერაშვილის მსგავსად შეაჩერა ამ ხალხის გამოსახლება. თუმცა სადაო შენობის მაცხოვრებლების განცხადებით, გარკვეული ხნის შემდეგ უგულავამ უკან გამოითხოვა ეს წერილი და ჭიაბერაშვილის დადგენილებაც გააუქმა. ბევრი რომ აღარ გავაგრძელოთ, რეილაით ტივის მოაკითხა აღშფოთებულმა ხალხმა, რომლებსაც ისევ და ისევ უპირებენ გამოსახლებას. ისევ დაიწყო დავა ამ ნაგობა ვაშლიჯვარი 2012-ის 22 წელსა და აღნიშნულ ფარჩი ამჟავად მცხოვრებს 60-მდე ოჯახს შორის. Ну, იმისთვის ვარ მე აქ და იმისთვის ვცხოვრობ აი ასეთ გაპარტახებულ სახლში, რომ ბავშვს დავეხმარო და გაუკვლიო მაგას გზა. და არ ვიცი, აი ამ ორი მცირეწლოვანი შვილით შუა ქუჩაში როგორ უნდა აღმოჩნდე და დახმარება არსა და არანაირი არ მაქვს. მარტო მეძლევა დევნილის შემწეობა და ბავშვს ეძლევა 70 ლარი პენსია, როგორც ინვალიდის სტატუსით. არა მაქვს იმის საშუალება, რომ გამოუცვალო ელემენტი. ყოველ კვირაში ერთხელ უნდა ჩავდო ელემენტი და უნდა გამოუცვალო. დამყავს ლოგოპედან პლუს მაგას, რომ ნუ მეტყველება, რომ დაიწყოს ბავშვს მენადობა კი აქ, მაგრამ ვერ მეტყველებს. ეხმარება ლოგოპედი, რომ ბავშვმა დაიწყოს ლაპარაკი. ცხოვრობ ესეთ პირობებში, ეს პატარა ბავშვი, მყავს ორი უფროსი შვილი, საერთოდ არ აგვაქვს არსაც საცხოვრებელი ფართი, ვართ ჰაერში. შემოვედი თვითონ ავწყო და აქედანაც გვასახრებენ, არ გვაჩერებენ, რა ვიცი. არც ვიცი საით წავიდნენ. Ну, მისამართი არ აგვაქვს, რა სადმე რამე რომ მოვითხოვ, ალბათ ერთი ფეხი დრო დავდგე, ისიც არ მეკუთვნის მთელ საქართველოში. ის ერთი მიწის გოჯას არ ამაქვს, რომ ცალი ფეხით მაინც დავდგე და ვთქვა, რომ ეს ჩემია. Railite TV მივიდა ადგილზე და იქ მცხოვრებ ხალხს გაესაუბრა. ვინაიდან და რადგანაც Railite TV ამ სადაო საქმეზე იწყებს ჟურნალისტურ გამოძიებას და დღეს წარმოგიდგინეთ მხოლოდ დავის ერთი მხარე, ჟურნალისტური ეთიკის ნორმებიდან გამომდინარე, უახლოეს მომავალში გაგაცნობთ დავის მეორე მხარის პოზიციებსაც.